კანიდან საფული ამომიტანე რა. ნუ პირადობა მჭირდება რაღაც ფორმამდე შევოს. როგორ არ არის ჩანთაში? უკანა სიდენიაზე ნახე ბიჭო ამ ხელა ჩანთას როგორ ვეპო. ხოდაი მადებს წინა ძილეს. რა არ არის? ხო კაი წამოიღე, წამოიღე. წამოიღე თლიანა ჩანთა და მე თვითონ ნახავ. Клубში იჩხუბე. Клубში იჩხუბა. ეგ არის რა. Სად ჩხუბობთ, სად გძინავთ, სად თამაშობთ, სად სვამთ? რა საკითხებთ? მშობლების პატივისცემა თქვენ არ აქვთ. ესე არ გამოვა არაფერი. დღეს ჩემ შვილს ფეხში ესროლეს. დილით ვიღაც ორმა ნაბიჯვარმა მაღაზია დამიყაჩაღა სათამაშო ზაჟიგალკა პისტალეტებით. სუ გამოყალიბდა ეს ახალგაზრდობა. შენთან ბოდიში ახალგაზრდობას რა სურჩი ქვეყანა გამოყლევდა. ე? ეგრე არის? მერე მითხარით ყოველს ვამბობ რამეს? არა. ისე მინდა გალამაზა ესე ბიჭო. შენი ბრალი იქნებოდ. თორე ესე არ გაგიმეტებდე. ბიჭო რა, ისტო. რა ხდებოდი დადიხარ ახლა კაცი. მომბანას თამაშობდი ამ რაღაც სათამაშოებით.